სამწუთებში ჩვენ შეგვიძლია სატელეფონ ხაზზე გავისა უბრალოდ ტელეკომპანია მაესტროს ადვოკატ დიმიტრი გაბუნიას. ბატონო დიმიტრი, მოგესალმებით. პირველ რიგში თუ შეგიძლიათ შეაფასოთ ვითარება, რაც თქვენ ალბათ გაქვთ ინფორმაცია მედიის საშუალებით, რაც ხდება სამწუთებში მაესტროში. Გამარჯობათ, მოგესალმებით. ის რაც მოხდა დღეს მაესტროში, სამართლებრივი შეფასება, ეს არის აბსოლუტურად უკანონო და სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნები. Ჩვენ საგანგებოდ ვამზადებთ განცხადებას დაახლოებით 10 საათში შევიტანთ პროკურატურაში განცხადებას ეროსი კიწმარიშვილის და მისი თანამხლები პირების მიმართ. ვინაიდან ისინი სხვის საკუთრებას შეიჭნენ უკანონოდ, აბსოლუტურად, და მოვითხოვთ რეაგირება სამართალდამცავი ორგანოებიდან დაუყოვნებლივ. ეს ერთი. მეორე, მომზადებულია განცხადება საპატრულო პოლიციის უფროსზე და იმის მაგივრად, რომ საპატრულო პოლიცია, ასე ვთქვათ, გამოიყვანოს უკანონოდ შეჭრილი პირები და მიეცეს ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლებს მუშაობა, პირიქით არავის არ უშვებს. აქედან გამომდინარე, მოვითხოვთ, რომ კანონის ჩარჩოებში მოექცეს ეს ყველაფერი და თუ იმ სამე პრეტენზია აქვს, მიმართოს სასამართლოს და სასამართლოს წესით გაირჩეს ეს ამბავი. თქვენ ალბათ გაქვთ ინფორმაცია იმ ხელშეკრულების შინაარსის შესახებ, რომელიც ტელეკომპანია მაესტროსა და ეროსი კიწმარიშვილის კომპანიას შორის იყო დადებული. ეროსი კიწმარიშვილმა გაათავისუფლა მაესტროს გენერალური დირექტორი და რამდენიმე თანამშრომელი. ამ ხელშეკრულების მიხედვით, ჰქონდა თუ არა მას ამის უფლება და ჰქონდა თუ არა ტელეკომპანია მაესტროს დაფუძნებებს იმის უფლება, რომ ეროსი კიწმარიშვილი გადაეყენებინათ ამ დროიდან, როგორც შეიძლება ვთქვათ, მათ ეროსი კიწმარიშვილის კომპანიასთან გაწყვიტეს ხელშეკრულება, თუ იყო მათი მხრიდან გადადგმული ეს ნაბიჯები კანონიერი და თუ შეესაბამება იმ ხელშეკრულების პირობებს, რომელიც მათ ორი წლის წინ დადეს? რა თქმა უნდა, ხელშეკრულებას ძალიან კარგად ვიცნობთ. აბსოლუტურად არანაირი უფლება არ ჰქონდა ეროსი კიწმარიშვილს, როგორც მართვის კომპანიის დამფუძნებელს, არა მარტო როგორც დამფუძნებელს, ამერჯერ ესეთ დირექტორი არ არის და დაუმაგებლობაზე უფლებამოსილების პირი არ არის, ხო? შესაბამისად, არ ჰქონდა უფლება ამ კონტრაქტის შესაბამისად გაენთავისუფლები და მაესტროს გენერალური დირექტორი. ეს არის ნონსენსი, ეს არის მაგალითად სხვის, ასე ვთქვათ, კომპანიაში რო გაანთავისუფლო ადამიანი და შესაბამისად ეს არის უკანონობა. ეს ერთი. მეორე, უკვე დიდი ხანია ახლა სამი კვირა პროცესი წასული ამ მიმართულებით, რომ კონტრაქტის პირობების უხეში დარღვევა არის ბატონი რუსთავის მათის კომპანიის მხრიდან. შესაბამისად ეს კონტრაქტი ფეივიდან ოფიციალურად არის შეწყვეტილი და აბსოლუტურად უკანონოდ იმყოფება ეროსი კიწმარიშვილი ტელეკომპანია მაესტროს ტერიტორიაზე. და უფრო მეტიც, მე მინდა მისი კომენტარი მოვიცნედა და გავაკეთო განცხადება, როგორც ერთ-ერთი პარტნიორის მაგალასათიანის წარმომადგენელი. იმ თანხებზე, რომელ თანხებზეც ის საუბრობს კომპანიის ინვესტიციაში, 3/4 არის პარტნიორების, კონკრეტულად მაგალასათიანის დაფინანსებით გაკეთებული. ამდენად ეროსი კიწმარიშვილს არაფერი არ აქვს გადახდილი ტელეკომპანია მაესტროს განვითარებაში და ეს არის მხნარი სიცრუე. თქვენ თქვით, რომ სამი კვირა არის დაწყებული უკვე მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ შეწყდეს კონტრაქტი ეროსი კიწმარიშვილის კომპანიასთან. თუ იყო ამის შესახებ ინფორმირებული ეროსი კიწმარიშვილი და ამ მოქმედებს, რაც დღეს განხორციელდება, თუ უკავშირებთ ამ ყველაფერს? აბსოლუტურად უკავშირებ, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცოდა, რომ ეს კონტრაქტი შეწყდებოდა ამ წლის 5 დეკემბერს 25-იან ვადაში, რომელიც კონტრაქტით იყო გათვალისწინებული და სწორედ ამით არის გამოწვეული ჩემი აზრით ეს პროვოცირება, რომელიც მან მოახდინა ეს ტელეკომპანია მაესტროს წინააღმდეგ. ისაუბრეთ მიზეზებზე, რომელიც აქამდე დაგროვდა, კონკრეტულად რა გახდა იმის საფუძველი, რომ ტელეკომპანია მაესტროს დამფუძნებლებს გადაეხედათ კონტრაქტი, რომელიც ეროსი კიწმარიშვილთან ორი წლის წინ დადეს და ერთი წელი კიდევ უნდა ემუშავათ სწორედ მის კომპანიასთან? ეს არის ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებების სისტემატური დარღვევა. მიმდინარე დავალიანებების არ გადახდა იმ ძირითადი ვალდებულებების და ინვესტიციების განუხორციელებლობა, რომელიც ნაკისრი იყო ტელეკომპანიაში და სულ ბოლოს ტელეკომპანიის სარედაქციო პოლიტიკაში უხეში ჩარევის მცდელობები. აქედან გამომდინარე, პარტნიორების 100%-ის გადაწყვეტილებით, რომელსაც ასევე წარმოადგენს ჩვენ არამარტო ტელეკომპანია მაესტროს, სრული პასუხისგებლობით ვათხადებთ, რომ ეს კონტრაქტი მაინც შეწყდებოდა, მან უბრალოდ პროვოცირება გააკეთა და დღეს არის იურიდიულად ოფიციალურად შეწყვეტილი ეს კონტრაქტი. და ეს ადამიანი სამართლებრივი კვალიფიკაციის შესაბამისად მან ჩაიდინა დანაშაული. ჩვენ კარგად ნახეთ კადრებში, როგორ გადადგა და შეიჭრა სხვის საკუთრებაში. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ, ისე ვიმეორებ, აი დღეს უკვე დაახლოებით 10 საათში პროკურატურაში განცხადება იქნება, რომ აღიდრას მის მიმართ სისხლის სამართლის საქმე და ყველა იმ პირების მიმართ, ვინც უკანონოდ შეიჭრა სხვის საკუთრებაში. თქვენ თუ ესაუბრეთ, კიდევ ბოლო კითხვას დაგისვამ, თუ ესაუბრეთ ეროსი კიწმარიშვილის ადვოკატს, სავარაუდოდ თქვენ ამ ინფორმაციას, რაც დღეს განვითარდა მომენტთან დაკავშირებით, იგივე პროკურატურასთან განცხადების შეტანა და მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრა, თუ ესაუბრეთ და თუ არიან ისინი ინფორმირებული ამ საკითხის შესახებ?
Ara, mei ara vor valde vuli mici advocate, sfârșa obrul s-a întocarut. Ce mi bolo ori s-a mici terili, romlis mize baze uari ganat ca da gustau și matrix companiam. Ich na gazdau ne mi-a zvoi uli postit, da, și s-a vom mici advocate, mici advocate, tam, ce jo vi tu erhedau, s-a sa obrul. Tu, tu, a situat, ești ni neba obsobit datorul din am teritoriul de construcțiu, la s-a ma fost și preși gadaita, ne am sa kmes. Ce am zădat vătro, așa că tot mola pară că devii vătărmon. Dar ia gira pe cei de la Pacontes, samartal dam soleps, Androids vitarebit. Anu șase de la Beliaristuara, Erosi Kitmarișvili s-a dat, ma telecompania maestros, da, putem lepșo, distrai, mi s-a fost mola pară că e bașet ghes, romi șate că telecompania maestros, șase de la Pacontes, rul pasovna, da, ghes, ma uțca plopa. Cuen, cuela na irzali s-a luat mi-o martal, ta mi-a spus, mi-a imedi maxo, samartal dam savi organului, neidralite, cei naciune benșe, s-a bami s-a dat, ah, gheba, numer piruele, amuțana, ma uțca plopa, ceule, pe regim și, ta e cuela periga, ugebroba, tura, rața, ugebroba, are partnerul ăsta, martel companie și risc, ca ta vitanot, samartle brevda, sa samartle si pe șai, sa ce ne amuțana ameta. Didi mai dlobă, pat, în Dimitri, ce înșeza ți luat, ideu, dar ca și de dat, cu engan, ma uși netis informații, dis consultații, vi romeliți, recurs telecompania maestros, advocat, sunt cu engan, cu hotel compania maestros advocati Dimitri Kabunia. Mi-a fost și mucta uzeptei rusic, iți mai șulis canț, hate pe scola, im sa kitlen, dacă și ebit razit telecompania maestros advocati sau propta, rusic, iți mai șuma, comentarii ram de nime, nețutis din ca câte jurnaliste pentru asta, ori mi-i simos menisa și alba mă coțema. Și nu mi-ar ce mă vede, marte eu mi se zis gam. Rom, cauda teter și Ivan și Ivan. Mă mândam o sulic avit, cuenta și eu tahtu, jurnaliste, se uthari, mă mândam, sa informații, sunt mă mândam, șeful, trebuie să zustat dimis gamur, conflictiți, armoi, nu mi-a dat, hanara, dam zdari avit, gvesa ubra, ce-mi scheduaze, am probleme. Ra probleme bia, rat o dar rogur. Este cu ce-mi ținate? Am și emdec, ana, șem să ai, trebuie să-l pasă, unde se are presis, tu-i? Am și emdec, imaze, ra probleme bia, arsebops, dres, maestros, canvitare bași. Da, probleme bi arsebobs. Arsul și da, iho, dar rogor unde ganu avit arot companie, dar arma de bulit. Da, rogor smartul companie. Amișemdec. Me e gavi geraro. Ai mi-i reseti mesici. Da, vina hero, matim hrida, n-am ce tuhoași. Pacu arts armă, odgăz, da, pus mi-o. Ce mi generalul directorie? Matim hrida, naris. Magali agresia. Imi s-a trum, arce ameșala me, eteri, arce mecumna, ar arsebuli, ajiotaji, și s-a bamisat, me gava că te seti bine, gata, tot elevarul, cușin de litrem și uitat ce mi comentarii gasul, care se casul. Și am dugo, vezi dilit, movedi, ce mi canonieri, uplebe, vis, gansa horțile, trare ce mi canonieri, uplebe. Me mi uga, gata, tot elevarul, gava tau spre samsa horțile. Kikabidze, gava tau spre samsa horțile, glonti, da, romelit, produseri, produseri, stanam de obi, dar am tamput un eblog, tamput un eblog, mi ar vehe, tu ai bit, horazi, alba. Mesele care sunt într-un maestru jurnalist de bisericul națiunii vom povesti telecompanii și anume și mesele care sunt legate sau proiecte jurnalist. Câte parțiale câte tu găsești mici ani xma. Da. Câte să tip opere am trăit cu cei între avitare ba mand tu câte de bășe pasă pe bide comentarii vom folosi. Da. Mesele care vom povesti telecompanii maestru este ușim. Acă zilele de tip am trăit și vom povesti maestru tânăm somnul bici vom teritoria da. Dat oves erotikit marișulit motchonis șemdeg, man ganchade bagat, etam ganchade bicet, dacă mă gândesc că e dobro, am văzut că uite, am văzut că imitrăm, ce am surda, e o perigă, ce ne vine, că trebuie, am ganchat cele buli, o sa televizie, ceartua, cum sa erotikit marișul, ma ganat hada, rom, im teritoria de sada, tisim opeba, im opeba, misi da si se urebi, sa televizie, ceartua, argan hostil de voda, da, argan hostil de voda, imitrăm, amiti da, da, surebia, ta uite, am unat ireobat, maestru, ma uite, blobaši, anu istulit rom informit raformit aisla mautqobobs maestro aris usamartlo da im shemtkhovashi tuki te chuen mogtsenda sashvelobas rom ezudan gamomkhdariqo sa televizio chartva chuen tsu viknebodit monatsile ai am misi sitqobis usamartlobis da amas ar daushvebda tavad erotikitmanishvili erotikitmanishuma aseve khansgasmit ganmarta rom am qolapeshi chuen is samtsukharot dali chegvishli da khos am denad chuen vakhesobt kholos sa televizio sakhit gasaubrebas rog იმ ყოფებენ ამ წუთებში მხოლოდ მაესტროს თანამშრომლები ეზოში და განცხადება რომელიც რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ეროსიკი წმაიშვილმა გახდათ ისევ განმარტებები თავის პოზიციით მთავარი რაც ითქვა მის მხრიდან იყო ის რომ ის არ აპირებს მაესტროს მართვის კომპანიის დატოვებას 2012 წლის 30
მარტ ნოემბრამდე, ანუ მანამ ვიდრე კონტრაქტი ამის საშუალებას არ იძლევა, მან ასევე უპასუხა იმით, რომ დღეს მაისტროს დამფუძნებლებმა განაცხადეს იმის შესახებ, რომ ის გათავისუფლებულია მაისტროს დამფუძნებელთა 100%-იანი, ანუ სრული შემადგენლობით გადაწყვეტილებით მაისტროს მართვის კომპანიიდან, თუმცა მან უპასუხა, რომ ეს ხდება ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, ამიტომ არ აღიარებს ამას. ეროსიკი წვანშულმა ასევე განაცხადა ისიც, რომ ის არ აპირებს სასამართლოს გზით ამ ყველაფრის დავას, მან ასევე განმარტებები გააკეთა, თუ რატო გაათავისუფლა მისი აზრით ილია კიკაბიძე გენერალური დირექტორის თანამდებობიდან. მან ასევე ამის მიზეზად დაასახელა ის, რომ ის ანხები, რომელსაც წლების განმავლობაში მოიზიდავდა მაესტროსთვის, იყო არამიზნობრივად განხარჯული და ეს ყველაფერი არის ილია კიკაბიძის პასუხისმგებლობა და ის აპირებს მაესტროსში ფინანსური რევიზიის ჩატარებას. ეს განმარტებები იყო ძირითადად, რაც გაკეთდა ეროსი კითმარიშვილის მხრიდან. ის ამ წუთებში რჩება ეზოში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის აკეთებს მითითებებს, თუ ვინ რა ფორმით მოიქცეს, ვინ შემოვიდეს, ვინ გავიდეს და ეს არის სიტუაცია, რომელიც ამ წუთებში ხდება მაისტროს ეზოში. კეთი, ჟურნალისტებისთვის ხომ არ ყოფილა რაიმე დამატებით ინფორმაცია მიწოდებული, მაგალითად როდემდე აპირებს ეროსი კითმარიშვილი მსგავსი ფორმატი ჟურნალისტებთან საუბარს ან ტელეკომპანია მაესტროს ეზოში ყოფნას და ვთქვათ საკუთარი მიზნის მიღწევას. ბუნებრივია ეს კითხვა გაგვიჩნდა ჩვენს და ეროსი კითმარიშვილმა განაცხადა, რომ ის იქნება აქ მანამ, ვიდრე ეს საჭიროა და მან თქვა, რომ ეს შეიძლება იყოს ზუსტად კონტრაქტის ამოწურვამდე. ის არაპირებს პოზიციების დათმობას, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ასეთია მისი პასუხი, რომ ვიდრე კონტრაქტი არ დასრულდება, არაპირებს არავითარ კომპრომისზე წასვლას და უკან დახევას. დიდი მადლობა კეთი, ჩვენ ალბათ მოგვიანებით დაგებრუნდებით. როგორც თქვენ მოისმინეთ, ეროსი კიცმარიშვილს თან მსგავსებრივი საშუალება მიეცა ტელეკომპანია მაესტროს ჟურნალისტებს და როგორც მან განუცხადა ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლებს, ის არ აპირებს, რომ დატოვოს ტელეკომპანიის შენობა მანამ, სანამ არ ამოიწურება კონტრაქტი. თუმცა, როგორც დამფუძნებლები აცხადებენ, მათ უკვე შეწყვიტეს კონტრაქტი ეროსი კიცმარიშვილთან. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე და თქვენ შექონდათ საშუალება მოგესმინათ ტელეკომპანია მაესტროს ადვოკატისთვის დიმიტრი გაბუნიასთვის, რომელიც განაცხადა, რომ კონტრაქტი შეწყვეტილი არის. როგორც განვითარდება ნები ალბათ მოგვიანებით გაარკვევა და ჩვენ შევეცდებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ გვეძლევა საშუალება ტელეკომპანია მაესტროს ეზოდან, თუ რა ვითარება ამ ყველაფრის ჩვენება თქვენთვის, მოგაწოდოთ დამატებითი ინფორმაცია. ამ დროისათვის საინფორმაციო სააგენტოები ავრცელებენ მხარდამჭერ განცხადებებს, გამოხმაურებები არის სხვადასხვა მედია საშუალებებიდან. მე წაგეკითხავთ ერთ-ერთ მათგანს. საქართველოს რეგიონული საინფორმაციო ცენტრების რედაქტორები და ჟურნალისტები გმობთ ტელეკომპანია მაესტროში განვითარებულ მოვლენებს. ტელევიზიაში მართველი კომპანიის ხელმძღვანელის, ქართული პარტიის ლიდერის ეროსი კითმარიშვილის შეჭრის ფაქტს და მაესტრო ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლას. მაესტრო ერთადერთი ტელეკომპანიაა, რომელიც რეგიონებში მიმდინარე მოვლენებს, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს და საზოგადოებრივ პრობლემებს, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვწერთ, აქტიურად აშუქებს. კატეგორიულად მოვითხოვთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაუყოვნებლივ მიიღოს გადაწყვეტილება მაესტროს მიმდებარე ტერიტორიაზე გამაგრებული საპატრულო პოლიციის მისცეს დავალება ტელეკომპანიის შენობაში შეუშვას მაესტრო ჟურნალისტები, რომლებიც შეძლებენ მუშაობის გაგრძელებას. ამასთან მოვითხოვთ მაესტროსთან მომხდარ ფაქტებზე საქართველოს მთავარმა პროკურატურამ დაიწყოს გამოძიება. ამ განცხადებას ხელსაწერენ კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტი გელამ თივლიშვილი, მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელ მანანა ბარდიაშვილი, შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი, სამეგრელო ზემოსვანეთის საინფორმაციო ცენტრი და სამეგრელო ზემოსვანეთის ცენტრის კიდევ ერთი ხელმძღვანელი ელისო ჯანაშია. მე შეგახსენებთ, რომ დილით განვითარებული მოვლენების შედეგად ტელეკომპანია მაესტრო განაგრძობს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. ამ დროისათვის შენობაში იმყოფება მხოლოდ ჟურნალისტების და ტექნიკური პერსონალის ნაწილი. დანარჩენი ჟურნალისტების ნაწილი არის მაესტროს ეზოში, მათთან ერთად იმყოფება ასევე ეროსი კიცმარიშვილიც, ნაწილი ასევე იმყოფება ტელეკომპანია მაესტროს ეზოს გარეთაც. თუ რა ხდება მიმდებარე ტერიტორიაზე, ნუცუბიჯის ქუჩაზე, ამაზე ჩვენ ანა ბროლაძე ჩაგვერდება და ისაუბრებს. მოგესალმები ანა, რა ვითარება არის ტელეკომპანია მაესტროს გარეთ და თუ გაკეთდა ახალი შეფასებები და თუ არის რაიმე ინფორმაცია, რაც აქამდე მაყურებელს არ მიგუწოდებია? მოგესალმები ანა, მეც აქ რჩება ტელევიზიის შენობის გარეთ, რჩება საპატრულო სამსახური. ისინი იცავენ მიმდებარე ტერიტორიას, თუმცა ჟურნალისტებს ტელევიზიის შესვლის პრობლემა აღარ გვაქვს. დაუბრკოლებლად შეგვიძლია, რომ შევიდეთ შენობაში და ასევე დავტოვოთ საჭიროების შემთხვევაში. აქ რჩება პოლიტიკოსების ნაწილი, რომლებიც სოლიდარობის ნიშნად არიან მოსულები ტელევიზიის შენობასთან და ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტელეკომპანია მაესტრო, როგორც დამოუკიდებელი მედია საშუალება, აგრძელებდეს მაუწყებლობას, ფუნქციონირებდეს ჩვეულ რეჟიმში, ხოლო ჟურნალისტებს არ ქონდეთ მათ პროფესიულ საქმიანობაში პრობლემები და ხელისშემშლელი ფაქტორები. ჯერჯერობით ტელევიზიასთან ჩებიან ასევე ჩვენი კოლეგები სხვადასხვა მედია საშუალებებიდან. ისინი ელოდებიან დამფუძნებლების მიერ გაკეთებულ კომენტარებს და შეფასებებს, გააკეთებს და გააკეთებს თუ არა დამატებით განმარტებებს. იგივე მამუკა ღონდი, რომელიც იმყოფება ამ ეტაპისთვის
televiziei și nobeși, dar ce e bai rusicis mașu și rugursu cu agnișne, is am drum de ce bat televiziei, se ezo și da, că te șe pe sebe, se ca că te scanți ha de bebs, da, mă uit hostrom, merosicis mamu ca glontma, romelici scaiat, avi supla romelici, erosicis mașu magat, avi supla produseri, stanam de bobide, ne se va ciocri ca bizem romelici scaiat, avi supla arhis generalul director, stanam de bobide, mai ar conde televizia și șesul lui Sașu Aleba, am doi sus, uitare bari, ce au lăbri regim și stabiluri, siahle, aerea li s-ar apărde, dar tot ce am urmărit ne viscam uitare bas. Bine, cel mai bun epitet a gebrundebit, mă știu că așa ne putem amtroi să tuiți jurnalist, dar bispoalt națiili, vin pe pe telecompania maestru, și anume băște telecompania maestru, să cângebo regim și că anecdot să mușa opas, îmi scamurăm jurnalist, epse ar etlevat să șoaleba, și mă udne și anume băște, își cahu prusat amis mize ziaris istrom, telecompania maestru, ezo și grebile jurnalist, epi mat mie tăt să șoaleba, am tăiți plat tăt on, telecompania maestru, ezo ca vitin care tăn să ciro bășim tăiți, șem tăiți șeba udne și gnit, tumtă, îmi scamurăm, ezo și pe pene sebe, utschop, irebi telecompania maestru, schem tăiți Biscadet, hotelebit, site rusca arialis tahurul, și ne pași șesul sa șoleba ar etelebe jurnaliste, psimis camera, matanetat, akshemosua arșezlon, schwa utshopire, matromlepit, vino pe cei ce ce pitu snopiaris, și ca centrum, ezoșir ce ba se vei rostikit marișulit. Andrei, să tu știi ce înșe cu zile și mukta auzut kidev, RT, informația, RT, mă da puțin pe mama ta ca hariam ca kita. Specialul e canțha de bani pneri mobile, tenta ca și repite, stă rădam canțha de bani, scătau auzut pe pirateri. Piciuem, finanțuri, da, mă uchide, bluba și arcea e leva arabin. Tu că jurnaliste pse kneba, tavi suplat, mă kmede bi sașu leva. Tu că jurnaliste pse kneba, sașu leva, imisa rom. Vizine Ivanișului, roța ragața, suca ides, ca criticon. Dar ce am vichnebit, absolut, ora, tavi suplebi, ciuens, profesiul, mă vale obepși. Da, am profesiul, mă vale obepși, cuia simartle, da, mholot simartle. Am șem troiva și Mihail sa, ca și ulizganeț, a virepta finanțele. Ugoșei leva, maestro, da, am puț nebeli și aici, ras maestro, teritoriul zeu, ca nu, da, ia maze gamet, pasuhidar, mine media. Va pire pentru șeuțcui tot acest contract, va pire pentru jurnaliste, pentru miuțet, mușa obi să șua leba, ce ule privat, și dobi în care mușii miuțet jurnaliste să șua leba, a e sari su ce ni mod hovna, miguișuit, va mușa vet. Mașii care sunt am Andrei Sus, telecompania maestru și anebași în copii pertete, am pus pe limba muca hlonti, romotan, romis casul, s-a citit hose, rosicit, mari și ulite, s-a urdat, mori, nimtă, dacă aș fi repit, s-a urdat, mari cu lupă, comisia, m-a cansat de bacaut, m-a chite, vreau să-l chite, am cansat de bas, s-a cartul, comunicație, bis, erum, nu-i comisia, tu al curs, a devenit telecompania maestru și tilider, mi-mi tineri, mobil, nepsta, eu curs, am putut să ne blepsi, se martul, companie, smolt, tot, s-a hot, s-a martul, brivic, zid, cadat, uton, mai cioris, arse, buli, da, va, da, pe rispireba. Asta e umogles, va, deși uzrun, o jurnalist, de tu stau, sub care, moși, s-a cutari, profesi, Uli საქმიანობის შესრულება. Ჩვენი აზრით ნებისმიერ დაპირისპირებაზე თუ ფინანსური საკითხის საკითხებზე მაღლა უნდა ითქეს მედიის დამოუკიდებლობა ნათქვამია კომისიის განცხადებაში. ეში გახსენებთ რომ დილიდან ტელეკომპანია მაესტროს მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილები არიან ასევე ჟურნალისტები, ადამიანის უფლება დამცველები და პოლიტიკოსები, რომლებიც აცხადებენ რომ ის ფორმა რა ფორმითაც დღეს ტელეკომპანია მაესტროს მუშაობა არის შეზღუდული მათთვის არის მიუღებელი და ეს არის ზეწოლა თავისუფალ მედიაზე. ჩვენ შევეცდებით რომ შემოგთავაზოთ ასევე კადრები თუ რა ვითარება არის დღეს ტელეკომპანია მაესტროს მიმდებარე ტერიტორიაზე. Ამდენად ჩემთვის არის ცნობილი ამ დროისთვის საპატრულო პოლიციის ეკიპაჟების განსაკუთრებით დიდი რაოდენობა არის მობილიზებული ნოცუპიჩის ქუჩაზე. ჟურნალისტები იმყოფებიან ტელეკომპანია მაესტროს ეზოში, მათ არ აქვთ პრობლემა ეზოში შემოსვლის ან გასვლის, თუმცა ისინი ვერ ახერხებენ შენობაში შემოსვლას და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ ტელეკომპანია მაესტროს არ შეუწყდეს მაუწყებლობა, რადგანაც თუ კი კარი გაიღება, შესაძლებელი არის სავარაუდოდ, რომ შემოვიდნენ ასევე ის უცხო პირები, რომლებიც დილით ტელეკომპანია მაესტროს ეზოში შემოვიდნენ.